enteresan da bir tür pasavutlarla mahvur bile bu. Çöğün ise ertet vardı. Kartuli televiziz studiyaşin kada tsema çöğeli etzuneba ahal hedvebs parto hedvebs riskis faktorebiden patologiyamde. Მოგეხსენებათ, სახელმწიფო სადაც დიდი ყურადღება ექცევა რისკის ფაქტორებს და დაავადებათა პროფილაქტიკა, ანუ პრევენცია, თავიდან აცილება ხდება რისკის ფაქტორების დონეზე. Და ერთ-ერთი ფართო რისკის ფაქტორი არის, რომელიც ძალიან ბევრ დაავადებაზე მოქმედებს, როგორც არაინფექციურ, ასევე ინფექციურ დაავადებებზე. Ეს არის ვიტამინი D. ვიტამინი D 100 წლის მერე დღესაც განიცდის ბუმს. 100 წლის წინ მეცნიერებს ამოცანა ჰქონდათ დაეძლიათ რაკიტი. Და განსაკუთრებით აზიანებდა ბავშვებს რაკიტი, რომელიც შემდეგ საშუალებას არ აძლევდა ხალხს დიდხანს ესოცლად და ინვალიდობის ტოლფასი იყო. მოკლედ ცხოვრების ხარისხი დაქვეითებული იყო, სიცოცხლის ხანგრძლივობა დამოკლებული და თავის ტკივილი იყო მთელი საზოგადოებისათვის, სახელმწიფოებისათვის. ბევრი კვლევები ჩატარდა იმ დროისათვის ვიტამინი D-ს ირგვლივ და ვიტამინი D დაარქვეს, რატო დაარქვეს? იმიტომ რომ ეს იყო მეოთხე ვიტამინი და ლათინურ ალფავიტში თქვენ კარგად იცით, რომ D მეოთხე პოზიციაზე არის. მეოთხე აღმოჩენილი A, B, C, ვიტამინი A, B ჯგუფის ვიტამინები, C ვიტამინი და შემდეგ D ვიტამინი. ადოლფ ოტო რეინოლდს ვინდაუსმა 1928 წელს მიიღო ნობელის პრემია ვიტამინი D-ს აღმოჩენისათვის. და ესეთი დიდი წვლილი შეიტანა კაცობრების ჯანმრთელობის დაცვაში. ჯანმრთელობა თქვენთვის, ეს გადაცემა სწორედ და მიუძღვის სერიას ამ გადაცემების ფრაგმენტების ჩვენი და მოგახსენებთ რა კვლევები იყო D ვიტამინის შესახებ და რა კვლევები მიმდინარეობს ახლაც. ძალიან ფართო კვლევები მიმდინარეობს მთელ მსოფლიოში, არის ექსპერიმენტები ცხოველებზე ჩატარებული, სადაც დადასტურებულია, რომ D ვიტამინის დაქვეითება იწვევს თელრიგ ქრონიკულ დაავადებებს. ასევე გამოქვეყნდა შრომები ადამიანებზე დაკვირვება, როდესაც D ვიტამინი ასოცირებულია ტიპი 2 შაქრიან დიაბეტთან, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული ქრონიკული დაავადებაა მსოფლიოში. და მოიხსენებათ ამ ფართო დაავადებას გასხოებით 100 წლის წინათ რაც იყო შაქრიანი დიაბეტი, დღეს სრულიად სხვა სურათი არის. შაქრიანი დიაბეტით მქონე პაციენტები ადრე თუ მალე კვდებოდნენ, ახლა დიდხანს სოცხლობენ. რატომ? იმიტომ რომ მრავალი წამალი გამოვიდა დიაბეტის საწინააღმდეგოდ. ბუნებრივია, ჯერ ვაქცინაციები ტიპი 1 დიაბეტის საწინააღმდეგოდ არ არის. არც რაიმე რადიკალური წამალი მოსარჩენად შაქრიანი დიაბეტის არ არის. მაგრამ ინსულინის ჩანაცვლება ხდება ინსულინის საუკეთესო პრეპარატებით და ამავდროულად ცხოვრების ხანგრძლივობა ბუნებრივია გაზრდილიათ. ტიპი 2 დიაბეტის დროს ეს ესია. მე ვადარებ 100 წლის წინ ამბებს. მაშინ წარმოდგენა არ ქონდათ, რომ შაქრიან დიაბეტს შეიძლება ამ მრავალრიცხოვან დაავადებათა შორის, რომლის რაოდენობაც 33000-დან 35000-ამდე აღწევს თავის სინდრომებთან ერთად, რომ ამდენი კომორბიდობა შეიძლება ჰქონდეს შაქრიან დიაბეტს და შაქრიან დიაბეტი ამ მხრივ ჩემპიონი დაავადებაა. ყველაზე მეტი კომორბიდობა ახასიათებს, ანუ თანხვედრა დაავადებებთან, სხვა დაავადებებთან, კერძოდ უსიზარტო დაავადებები, თავის ტვინის სიზარღვების დაავადებები, ინსულტი, ინფარქტი, ღვიძლის გაცხიმოვნება, თირკმლის უკმარისობა, თვალის ფუნქციის დაქვეითება, დიაბეტური რეტინოპათია, დიაბეტური ნეფროპათია, თირკმლის დაზიანება, დიაბეტური ტერფი,
დიაბეტური სისხლძარღვების გადაგორება, ნერვული სისტემას დაზიანება, ნერვული დიაბეტური ნეიროპათია და ამის სამკონები ყველანი არიან უკვე უნივერსალური ენდოკრინოლოგები, რომლებიც ახლობლები არიან ცოდნით და ისინი ბუნებრივია თანამშრომლობენ სხვა დარგის წარმომადგენლებთან, რათა უკეთესად მოიცვანეს დიაბეტის სევერაგობა და შეუტიონ დაავადებებს, რათა აღმოჩენილი დაავადებები გააჩენონ, როგორ არ იყოს შემდგომ განვითარება გართულებების და ასევე პლუს თავიდანვე რისკის ფაქტორების დონეზე შევაჩეროთ ეს დაავადებები. პრობლემები მიმდინარეობს რასაკვირველია და ინტერესი როგორი არის თქვა. ეხლა სულ ცოტა ხნის წინ, ორი წლის წინ 70,000-მდე პუბლიკაცია იყო დევიტამინთან დაკავშირებით. და დევიტამინზე მაღალი ხარისხის სტატიები უფრო პროსპექტული, კოჰორტული და რანდომიზებული კონტროლირებადი კვლევების შესახებ. სულ უფრო იზრდება და ჯერ კიდევ 93 წლიდან გასული საუკუნის დღევანდელი საუკუნის 22 წლამდე ასევე ფართო ინტერესი იწვევს. დევიტამინის მრავალ ფუნქციას ორგანიზმში, მეტაბოლიზმის რეგულირებისა და ადამიანის ჯანმრთელობის კუთხით ნათელი მოხდინა ახალმა კვლევებმა. რაც უფრო დიდია დეფიციტი დევიტამინის, მით უფრო მაღალი არის შაქრიანი დიაბეტის განვითარება. რაც უფრო მაღალი არის ვიტამინი D-ის კონცენტრაცია სისხლში, უნდა ითქვას, რომ უფრო დაბალი არის შაქრიანი დიაბეტის გავრცელება. ვიტამინი D ცხიმში ხსნადი ვიტამინია და საკვების მცირე რაოდენობაც ბუნებრივად შეიცავს D-ვიტამინს. თუმცა შეფარდება არ შეიძლება D-ვიტამინის თქვა ადამიანის ორგანიზმისთვის სარგებლობის მოტანა რამდენ პროცენტში შეუძლია ის, რომელიც საკვებში არის. აუცილებლად უნდა იყოს საკვებში. ეს არის ცხოველური საკვები, ეს არის ბუნებრივი საკვები. D-ვიტამინს ცხოველური საკვებიდან ერთი ფორმულა აქვს. კოლეკალციფეროლი, ხოლო მცენარეულ საკვებიდან ეს სხვა ფორმულით არის ერგოკალციფეროლი. ეს ყველაფერი 20% შეიჭებს. დანარჩენი მისი აღმოტებულება მზის სხივების საშუალებით, ულტრაისფერი სხივების ზემოქმედებით, კანის ეპიდერმისში წარმოიქმნება უკვე ახალი ფრაქცია, ორი ფრაქცია. და ორივე ეს ნივთიერება ბიოლოგიურად არაქტიურია და საჭიროებს შემდეგ ფერმენტულ გარდაქმნას. და შემდეგი ფერმენტული გარდაქმნები ღვიძლის გარეშე არ ხდება. წარმოიდგინეთ, ღვიძლი არის ერთ-ერთი ძლიერი მოთამაშე. ცირეთ თირკმელების მონაწილეობს ამასთან დაკავშირებით. ასე რომ მთელი ორგანიზმი ჩართული ამასთან დაკავშირებით. მზა პროდუქტი ესეთი ვიტამინი D ადამიანს არ მიეწოდება. ხედავთ, მეტაბოლიზმის საშუალებით ხდება ის უკვე სასარგებლო პროდუქტად. პრობლემა არის ფათაშორის ვიტამინი D-ს განსაზღვრის. წლების განმავლობაში ვიტამინი D-ს განსაზღვრას სათუ საჭირო იყო დიდი დრო, აპარატურა, სხვადასხვა მეთოდები და ისინი ერთმანეთისგან განსხვავდებოდნენ. ამიტომ ჩვენ ახლა აღარ შევუდგებით იმის ანალიზ ძველ ანალიზებზე, რა იყო გაკეთებული ძველი მეთოდებით. ახალი აპარატურა არის. იაპონური რეაგენტები არის შვეიცარიული და 10 წუთში ხდება ამის განსაზღვრა. ელექტროქემილუმინესცენცია. ამ მეთოდების გამოყენებით მრავალი ნობელის პრემიის ლაურეატია, ხედავთ, ერთი დევიტამინთან დაკავშირებით აღმოაჩინა ქიმიკოსმა რეინოლდსმა და ნობელის პრემია მიიღო. აქაც ანალიზატორზე, რომელიც უკვე რობოტივით არის, წარმოიდგენიათ, ის რობოტივით მუშაობს, ავტომატურად ჩადებენ სისხლის ნიმუშებს. მეორე მხარეზე რეაგენტებს პროგრამას მისცემენ, ნუ ბუნებრივია შესაფერისი რეაგენტები, რომელიც იაფი არის. და ისინი ასევე როგორც ვიტამინებისათვის, ასევე ჰორმონებისათვისაც გამოიყენება. ვიტამინ D სხვათაშორის ერთი მხრივ ვიტამინიც არის, D ვიტამინი და მეორე მხრივ ჰორმონიც არის. წარმოიდგინეთ, ამ ჰორმონის გარეშე, ამ ჰორმონის დეფიციტის ფონზე მრავალ დაავადებას აქვს საშუალება განვითარდეს. ამიტომ ვიტამინი D-ს მიმართ უკვე ურადღება არის, როგორც ეს უნივერსალური, წარმოიდგინეთ,
მეტაბოლიტი, რომელსაც ის მეტაბოლიტებთან ერთად დიდი როლი აკისრიათ კალციუმის ჰომეოსტაზსა და ძვლის მეტაბოლიში. ასევე D ვიტამინის დეფიციტი საკმაოდ გავრცელებული დაავადება ჯანმრთელობის და კვების შეფასებას თვალსაზრისით და ნაციონალური კვლევის მონაცემებით ასაკის მიხედვით ვთქვათ 20 წლის ზევით მონაცემები 56% აღინიშნებოდა D ვიტამინის დონე 20 ნანოგრამზე დაბლა. რო ეს დაბალი მაჩვენებელი, ასე ვთქვათ. ამ გრადაციით ამ დონის მქონე ავადმყოფებს მეტი შანსი აქვს სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები ჰქონდეს. და ამ მაჩვენებელმა შესაძლოა უარყოფითად იმოქმედოს ასევე კერძოდ ოსტეოპოროზის განვითარებაზე და გაზარდოს მოტეხილობის და დაცემის რისკი, ანუ ძვლის დაბერებაში შესაძლებელი აქტიური მონაწილეობა მიიღოს. D ვიტამინი შესაძლოა ასევე ჩართული იყოს სხვა უჯრედული ფუნქციების რეგულაციის პროცესში. მიტოხონდრიებზეც მოქმედებს, წარმოიდგინეთ, ქსოვილზე, უჯრედის მეტაბოლიზმზე. D ვიტამინის მძიმე დეფიციტი იწვევს ბავშვებში რაკიტისა და ბავშვებსა და მოზრდილებში ოსტეომალაციის განვითარებას. ადრე სამლები რო არ იყო თანამედროვე რითი არჩენდნენ ამ თევზის ქონით, წარმოიდგინეთ, თევზის ქონის სუნი ქონდა ამ ესე იგი პრეპარატებს და ბევრი ადამიანის გემოვნება უცნაური გახდა იმხრივ, რომ მათ საშინელი ფობია ჰქონდათ, აუტანობა ჰქონდათ თევზის პროდუქტების მიმართ. ერთის ხული გვაქვს ჩვენ D ვიტამინით დიდარი საკვები პროდუქტები და სასმელები და უნდა ვიცოდეთ რა საგვარეულოა ეს თევზი არის, არძის პროდუქტები არის, თევზეული კვერცხი. ასევე რა საგვარეულოა 2 კილოგრამს ვერ შეჭამს კაცი, რომ დაიკმაყოფილოს ეს რაოდენობა, რომელიც განაპირობებს უკვე D ვიტამინის ნორმალიზაციას სხეულში. გარკვეული ნაწილი მოდის კვების პროდუქტებზე, ეს არის 20 პროდუქტი. კალციუმი და D ვიტამინი დიდარი საკვები პროდუქტები და სასმელი, ესეც უნდა გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ დაბერებასთან ერთად, ასაკთან ერთად განსაკუთრებით ქალებისთვის არის საინტერესო, რომ ხდება ასევე კალციუმის დეფიციტი. ეგრეთ წოდებული კლიმაქსის პერიოდში, პოსტმენოპაუზალურ პერიოდში ძალიან ფართოდ არის გავრცელებული ოსტეოპენია და ოსტეოპოროზი ქალებში. საქართველოს ქვეყანა არ არის, სადაც სკრინინგი ტარდება ძვლის სისტემის გამოკვლევის. ეს კი მომავალში აუცილებლად უნდა დაენერგოს, როდესაც ჩვენთან ხედვა იქნება ესეთი საზოგადოების, რომელიც მოითხოვს ამას, დაგმაყოფილდება. ჩვენ ჯერჯერობით ჯანდაცვის ორგანიზატორების იმედი ამასთან დაკავშირებით არ უნდა ქონდეს. იმიტომ გასაგებია, გამოჩენილი ექიმი, კარგი ექიმი ჯანდაცვაში არ წავა. მოხედავთ, ფინანსისტები, ეკონომისტები, ბუღალტრები არიან დაკავებული ჯანდაცვის ორგანიზაციით. და უამრავი ხალხია ეგ შეკრებილი, უამრავი ხალხია. ჯერ მე რაც მუშაობ, წარმოიდგინე, 55 წელი ექიმად მუშაობ. ერთი წინადადება არ მომხსოვს ხალხის დასაცავად. წარმოშობილი სამინისტროდან. არ შეიძლება მეხსიერება ღალატოს, თუ რაიმე იყო, ბოდიში მომიხდი. რაიმე დადებითი მოხდა ამასთან დაკავშირებით, ბოდიში მომიხდი. თუმცა ჩვენ მაინც ვთანამშრომლობთ. ერთმანეთი არ გავაკრიტიკოთ, საქმე წინ არ წავა. ფაქტი ის არის, რომ სამინისტროში მეტი შედეგი უნდა იყოს და ნაკლები თანამშრომლები უნდა მუშაობდნენ. თქვენ წინაგადაცემებში ალბათ ნახეთ სოფლის მეურნეობის სტრატეგიაზე სოფლის მეურნეობის სამინისტრო არც თუ ის ეფექტურად მუშაობს განვითარებაზე სოფლის მეურნეობის და გამართლება ის არის თურმე კერძო სექტორი ყოფილა დაგავებული ძირითადად ამით. მედიცინაში წესია. კერძო სექტორი ავსებს მედიცინის და ჯანდაცვის ორგანიზაციას თორიანად მუშაობას, სამედიცინო მუშაობას 80-85%. ეგლე არ გეუბნოთ რომ მე იმის მომკრევა რომ დავხუროთ კერძო სექტორები. კერძო სექტორი რომ დაიხუროს კერძო სამომთოფები და კერძო ბიუროები ექიმების, საერთოდ მედიცინა ჩავარდება, ჯანდაცვა ჩავარდება საქართველოში, იმიტომ რომ რაც არის წარმატება ამ სექტორის, კერძო სექტორის დამსახურებაა ჩვენი საუკეთესო ექიმები, ჯერ მარტო რა დღის ჩვენი პედიატრების მუშაობა, როგორი მაღალი ეფექტი აქვს ჩვენი კარდიოლოგების მუშაობას, სიკვდილობის პროცენტი შეამცირეს უკეთესად, ვიდრე ეს არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და დიდ ბრიტანეთში. აი ესეთი სიტუაცია არის. ესე იგი, საკმარისი მზის დასხივების პირობებში
ორგანიზმის მიერ D ვიტამინის მაქსიმალური პროდუქცია შეადგენს 250-დან 500 მიკროგრამს 24 საათის განმავლობაში. და უმეტეს შემთხვევაში საკმარისია აპრილის დასაწყისიდან სექტემბრის ბოლომდე ყოველდღიურად ხანმოკლე დროით მზეზე ყოფნა გაშიშვლებული ხელებით, მხრებით და წვეებით. ამ დროს არ უნდა გამოიყენოთ მზის დამცავი კრემები. ამასთან დაკავშირებით არის გავრცელებული ხბერ ქვეყანაში, ვთქვათ ისრაელში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ავსტრალიაში, საბერძნეთში მზის დამცავი კრემების გამოყენება. და ეს გამართლებულია ერთის მხრივ რა, ეშინიათ კანის კიბოს გავრცელების. განსაკუთრებით ავსტრალიაში არის დიდი პროცენტი ამ კანის კიბოსა და ისრაელში. ამიტომ ისინი ამ კრემებს ხმარობენ. და ამასთან ერთად ეს კრემები საერთოდ გამორიცხავს უკვე მზის სხივის დადებით მოქმედებას ორგანიზმზე და ვიტამინი D-ს დეფიციტი არის. ამიტომ პარადოქსულად არ მოგეჩვენოთ, იგივე არის ისრაელის მოქალაქის D ვიტამინის შემცველობა, რაც ვთქვათ ნორვეგიაში, შვედეთში და ფინეთში აქვს იქაურ მოქალაქეს. რომელი დრო არის რეკომენდებული მზის სხივების მისაღებად? დილიდან 11 საათამდე, შეიძლება 11-დან 3 საათამდე. თუმცა ზოგიერთ ქვეყანაში და ზოგიერთ ამონტობ შეიძლება კონდეს კანის სერიოზული პრობლემა, და ამიტომ ჯობია უფრო ადრეულ მზეზე მივიღოთ დარუჯვა. ახლა ბუნებრივია მეთეთრ კანიანებთან დაკავშირებით ლაპარაკობ ამ დროს და ამ რაოდენობას. მუქი ფერის მქონე კანის მქონე ხალხს, აფროამერიკელებს, ინდოელებს, მათ გარკვეულად უნდა შეეზღუდოთ მზეზე ყოფნა, იმიტომ რომ შავი ფერის კანის გამო მათ დამწვრობად შეიძლება მიიღონ სწრაფად. და დამწვრობის მერე ბუნებრივია რა ვიტამინ D-ზეა ლაპარაკი, ინფექცია და გართულებები შეიძლება მოყვეს ამას. ამიტომ ესეც ზომიერი უნდა იყოს. D ვიტამინის სინთეზი სისხლში და მისი კონცენტრაცია უარყოფით კავშირშია გრძედის განვითარებთან. არსებობს პირდაპირი კავშირი D ვიტამინის დეფიციტსა და ეკვადორიდან 37 გრადუსი ან უფრო მეტი დაშორებული გრძედის არეალში მცხოვრებ მოსახლეობას შორის. საქართველო ამ მხრივ როგორი არის? არის 40, აი განეცსა და ნარინჯისფერი ზოლი არის აქ რუქამაკ მოცემული და ზევით წითელი ზოლი. ანუ ზამთრის პირობებში საქართველო იმყოფება ვიტამინი D-ს დეფიციტის ვარიანტში, რემხრივ იმხრივ რომ ულტრაისფერი სხივები ნაკლებია. ამ დროისათვის საერთოდ ზამთრის დადგომის წინ საჭიროა პრეპარატების მიღება, მთელი ზამთრის განმავლობაში და ზამთრის შემდეგაც მიღება საჭირო. ეხლა აქ მეორე ნიუანსია, რა დოზებით უნდა მივცეთ ჩვენ? რა დოზებით უნდა მივცეთ ამონტოფეს პრეპარატები? ეს იმაზეა დამოკიდებული, თუ რა შემცველობა არის ვიტამინი D-ს. ვიტამინის D-ს დეფიციტის რისკის ფაქტორები შემდეგი არის. არასაკმარისი სხივები, დასხივება მზის, ულტრაისფერი სხივების, ჰაერის დაბინძურება, კანის გაზრდილი პიგმენტაცია, ანუ მუქი ფერის კაცი კანი, ამ ადამიანებს, კაცებს ბუნებრივია უფრო მუქი ფერი აქვთ ვიდრე ქალებს, ჩვენ თეთრკანიანებში ყოველთვის ეს თეთრკანიანებზე არ არის, ეს არის სხვა რასის წარმომადგენლებზე, უფრო მექსიკელებზე, აფრიკელებზე, აფროამერიკელებზე, ინდოელებზე, კანის გაზრდილი პიგმენტაცია. სიმსუქნეც ასევე რისკის ფაქტორია. ცხიმოვან უჯრედებს მიაქვს დიდი რესურსი ვიტამინ D-ს და აკარებს თვითონ და მოიხმარს ამას. სხვა ორგანოებს დეფიციტი აქვს. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვიფიქრებთ, რომ სუქან ადამიანს დაუნიშნოთ ვიტამინი D-ს პრეპარატები, უნდა დოზა მაღალი იყოს. მზეზე გატარებული არასაკმარისი დრო, სახს მიჯაჭული პირები, შეზღუდული გადაადგილების უნარის მქონე, ეს მიჯაჭულნები, ჩაშუშულ შენობებში მყოფი ოფისის თანამშრომლები, ტელევიზიაში ხშირად არის მთელი დროს, დღის დროს ატარებენ, თუმცა მზიანი ამინდია გარეთ სტუდიებში, სადაც მზის სხივი არ არის, ოფისებში, ბანკებში. მზისგან დამცავი ლოსიონის გამოყენებაც თვით ამის შესახებ, ეს უნდა იყოს ძალიან გონებრულად გაკეთებული. დახურული ტანსაცმელი, ახლა დახურული ტანსაცმელი ვისაცვია? რელიგიურ პირებსაცვია დახურული ტანსაცმელი,
ან რელიგიის გამო მთელ ნაციასაც მაგალითად არაბებს საუდის არაბეთში, არაბეთის ემირატებში ნაციონალური ფორმა ქალებს, კაცებს განსაკუთრებით ქალებს მთლიანად დახურული აქვს და ეს ნაწილი მარტო ღია როდესაც არის სარკის ესე პატარა სარკე პირის ორი ცხვირი ტუჩები რო უჩანს ეს არ არის საკმარისი გონებრივი წამლები ასევე არის რომელიც აჩქარებს დე ვიტამინის მეტაბოლიზმს ზოგიერთი ქრონიკულად იღებს ამას აქედან გამომდინარე დე ვიტამინის ათვისება და მისი მეტაბოლიზმი ორგანიზმში არ იქნება ნორმალური ოსტეოპოროზი და ადამიანები რომელსაც საკვები აქვს და ისინი გამხდრები არიან ოსტეოპოროზი სტადია ესეთი გარკვეული დაავადება ძვლების და ოსტეოპენიით იწყება ასაკთან ერთად ქალებში უფრო მეტად გავრცელებულია. დე ვიტამინის დეფიციტის მიზეზები შეიძლება რა იყოს? უბრალოდ არასაკმარისი მიღება ან შეწოვის პრობლემა, არასრულფასოვანი კვება, ცხიმების მალაბსორბცია, ან დეფიციტი ცხიმების, გასტრექტომია, იკუჭზე ოპერაციებს რო აკეთებენ ხოლმე, ბარიერტულ ოპერაციებს, ან გონირულად უნდა იყოს გათვლილი ყველაფერი ეს და გაკეთებული და შემდეგი კონტროლი უნდა იყოს დე ვიტამინთან დაკავშირებით. წვრილი ნაწლავის დაავადებები, პანკრეასის ფუნქციური უკმარისობა და ასე გლუკოკორტიკოიდების მაღალი დოზით ქრონიკულად მიიღება, ალერგიების დროს არის, კოვიდის დროს ფართოდ იყო, ალბათ ერთი ანატოპის კი არ არის, ესეთი ვისაც გლუკოკორტიკოიდები დანიშნული არ ქონდა განსაკუთრებით ისინი ვინც კლინიკაში იყვნენ კოვიდის გამო. აბსორბცია მოიცავს დარღვევებს, რაც უკავშირდება ცხიმების მეტაბოლიზმს, კრონის დაავადებას, პანკრეასის უკმარისობას, ცისტურ ფიბროზს, მოკლე ნაწლავის სინდრომს და უძრის ქოლესტაზურ დაავადებები ასოცირებულია 5 ჰიდროქსი ვიტამინ D-ს დონის დაქვეითებასთან. გლუკოკორტიკოიდი ქრონიკულად მიიღება და თქუნავს ნაწლავიდან D ვიტამინზე დამოკიდებულ კალციუმის აბსორბციას. რიც გამოს იწვევს ოსტეოპოროზის განვითარებას. აი ეს ყველაფერი ამის წინ ჩავთვალეთ დაკავშირებული ამასთან. აი ეს თუ არის, ესე იგი გასტექტომია მთელი ამბები, აი ყველაფერი ამას დაემატება კიდე სხვა წამლები და აი მივიღებთ ესე იგი გლობალურ სურათს. დეფიციტს მთელი წლის განმავლობაში 24 საათის განმავლობაში, 12 თვის განმავლობაში D3 ვიტამინის დეფიციტს. რა სიმპტომები ახლავს ვიტამინი D-ს დეფიციტს? ეს არის აშკარა სიმპტომები არის ჰიპოკალციემია და რაკიტი. ესეც შეიძლება იყოს უფრო იშვიათად. უფრო ხშირად არის სუბკლინიკური ოსტეოპოროზი, კუნთოვანი ტკივილი, სისუსტე, დაღლილობა, წონასწორობის დაკარგვა. 93%-ში ვიტამინ D-ს დეფიციტი ნორმაზე დაბლა არის. გენდერული სხვაობა ქალებსა და კაცებს შორის ვიტამინ D-ს მაჩვენებლის მხრივ არ არსებობს და ასევე ყველაფერი ამ ნიუანსების გამო რა წინ თქვით არატების სეზონურ ხასიათს. D-ვიტამინის დეფიციტისათვის დამახასიათებელი არასპეციფიური კლინიკური ნიშნები შეიძლება ისეთი იყოს: უენერგიობა, ფიზიკური გამოფიტვა, კონცენტრაციისა და შრომის უნარიანობის დაქვეითება, დაბრუსხვევა, ძილის დარღვევა, თავის ტკივილი, განსაკუთრებით ფიზიკური დატვირთვის დროს, ნევროზი, დეპრესია, ტრევადი ფრჩხილები, თეთრი ლაქები ფრჩხილებზე, კუნთების ტკივილი, გაყვანძის შეგრძნება, ატროფია, ძვლების ტკივილი, ტკივილი მთელ სხეულში, ინფექციების გაზრდილი რისკი და ჭარბი ოფლიანობა ზურგზე და მთელ სხეულზე. ესეთი ამოტოფები ჩვენ გვყავს და შეგვიძლია დავადგინოთ გამოკვლევით დე ვიტამინის განსაზღვრით. 10 წუთის განმავლობაში ხდება ანალიზის მიმდინარეობა და სხვათაშორის ადრე, როდესაც პრეპარატები არ იყო ცნობილი პრეპარატები სტანდარტი მაღალი დონის და არ იყო ზუსტი მეთოდები, ამოტოფები ამასთან დაკავშირებით შეზღუდულები იყვნენ. ამ დიაგნოზის ჩატარებასა, ვიტამინ D-ს გამოკვლევას, დადგენას იმის, რომ ვიტამინი D-ს დეფიციტია და შემდეგ უნალობა. აი წარმოგიდგენთ რამდენი სიმპტომი ჩამოთვალე, რამდენი ნიშანი ჩამოთვალე D ვიტამინის დეფიციტის და ხო წარმოგიდგენიათ, რამდენი ექიმთან უნდა მივიდეს ამ ტოპი, რომ დაისვას ეს დიაგნოზი.
Քաղաք Թբილիսի բերում է հիմայիս սեզան, ամիս ամոցնում ամ, դիագնոզիս ամոցնում բերում է հիմայիսիս, կասակութրեք դենդոկրինոլոգի բիարի են ակտիվուր է բիամուս ընտակապշիրեմիտ, ռեմատոլոգի բիարի են դա ինտերես է ուլի, էղլա կարդիոլոգի բիս դա ինտերեսն են, պունմոնոլոգի բիարի են կացնով երեկ ուլի ամուս ընտակապշիրեմիտ, ուջախի սեքի մեպսած Եգրեցատովորի մոնոպոլիստուրի կոմպանի էվի, արի սատացվող կոմպանի էվի, թույսինի թանամետրով է միղծև էպ զանգարիստուծև են, ունեբրիվ է մատունդա կոնդը տես պրոգրամարով, դրոզետայիսոս դիագնոզը վիտամինիս դես դեպիցիտիս, Այր դրողուլատ, արի գենեպից արի էր խտաշորիս ռոմենից, որ դավադեպաս էրտա տարեգուլ իրեպս, ամոչենիլի է գենեպի, հիպերտենզիս դա դիաբետիս, շակրիանի դիաբետիս դա միսի գարտորեպիս, նևրոլոգի ուրի գարտորեպիս, ասեղ ինսունինիս մի մարդ ռեզիստենտով բա, հիպերլիպիդեմիա շակրիան դիաբետի, այս ուաշի ամ, էկս ջվուպս դավադեպիսաս այրդիան էպ սրա, վիտամինիս դես դեպիցիտի, դա աչվելա, սորը տամամանդ ոպևս, ուլիս դավադեպիս դ միսի դակոյիտեմ ուլի կրիտիկուլատ դակոյիտեմ ուլի ռավոտենովա, արես սորետ ռիսկիս պակտորի ուել ամ էկսի ջգուպիս դավատելեպիս, իսկուսի սագան սարձարնատելեպիս, դավարի են կոնգրտուլ չեն թոյվիչ, ամանտոպիս ուղրիվ տանմիմ դերով բարոյս մաս շեգնեք ուլիք ունես, դա իս ու ասիս դիետա, ոմենից մաս խել շողուսկովս վիտամինի տես դեպիցիտի շեմ թողաշի միս շեց ար, շետ գենաս որմիս վարիանդ չի, պրեպարատեպի Ամի շասախեպը լապարակից հետ մետի արի, ամանդամիեն էպտան թուլի իքնեպը լապարակի ամաս ընդակավ շիրեմի թրուչ են դեվիտամիրի սաշորեմի դրամես ուշորի, դրացարում դա միլիոնեմի գադա խարոն, ծամլեպի գիտոն, զույրադղրոյ ալվեղուլեմիս ռավոտենով պիլտոյպշի արիս, համդենիմ է միլիոնի, ռոգավ շալոտ ալվեղուլեմիս դոնեզ է, պիլտոյպի պեղմուրդի ստադիոնս է դիտիա, դրամուտգեն միատ, այս վարդիս պերի օրգանով, էրդի սիգարետիս մոցեղի շ թու գինդատ գիղոս շավի պերիս դա, պատոլոգի ուրի դա, այս ալվեղուլ է բիուկը վեղարի շլեպած ես երան դա, իրվելի մեն բերտի կոլոպիս մերը իսիցխեպս շեմցիրեպս դա, ադամիան սարկոպնից ռա, ավիտսեն դա գամուակ մաունեն իմ թերեմը նաշիրոշան, գիտեմ ատշորիս բալանսիոն դայինուս, այս մուտիվան տղեպա, չէ չերեպա սունտպիս, ամդենի մեծ ուտից գամոլովաշի է, ադամյանի չեցված սիցոցլիս, սիցոցլիս մողուսխովս, իտ� սակվանձո պունկցիը,
და ვიტამინის დეფიციტთან ასევე ასოცირებული დაავადებები არის, ესეთი გავრცელებული ახალი დაავადებები, თუმცა ზოგიერთი გამოჩენილი ადამიანიც კი მოხდა ახალი დაავადებები და ალცჰეიმერის დაავადება გამოჩენილი ორი ადამიანი ვიცით მათი სახელი, რეიგანი და მარგარეტ ტეტჩერი, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი 80-იან წლებში და 80-იან 90-იან წლებში დიდი ბრიტანეთის პრემიერ მინისტრი გამოჩენილი რკინის ლედის ეძახდნენ ის დაიღუპა სწორედ ამ ალცჰაიმერის დაავადებით. ბრონქული ასთმა ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული დაავადება მსოფლიოში. ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ფკოდი, ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ეს 10 წლის წინაც შესაძლებელია უცნობი იყო ბევრი ექიმისათვის. Ну, ბუნებრივია, ეს არ ეხება პულმონოლოგებს, მათი ციანეს დაავადება. ეხლა ერთის მხრივ დიდი მატება არის ამ დაავადების რაოდენობის მსოფლიოში. და ასევე ის კოლელ დაავადებათა შორის უკვე აქ ასე ვთქვათ პრეტენზია იმისა, რომ მესამე ადგილს დაიკავებს ცოტა ხანში. ზოგიერთ ქვეყანაში კიდეც უკავია. აუტიზმიც შესაძლებელია დაკავშირებული იყოს ვიტამინ ესეც გავრცელებული დაავადება არის განსაკუთრებით ბავშვებში, მშობლები ძიმედ განიცდიან ამბავს, თუმცა იმდენად რამდენადაც ამის შეიძლება პრევენცია და განსაკუთრებით ახლა დადგენილი არ არის რისკის ფაქტორები, ადვილი იქნება კონტროლი ორსული ქალების, ოჯახის წევრების, რომ მათ შვილები არ ყავდეთ აუტიზმი დაავადებული. Ну, კანცერის ჩვენთან არსებობს სიმსივნეების ონკოლოგიური არსებობს ჩვენ საქართველოში სკრინინგი და კარგი იქნება, რომ ამ სკრინინგში ასევე ვიტამინ D3-ის შემცველობას მიაქციოს ყურადღება. გრიპი და ჩვეულებრივი გაცებაც კი წარმოიდგინეთ ასოცირებულია ვიტამინ D-ს დეფიციტთან. ციისტური ფიბროზი, დემენცია, დეპრესია, სმენის დაქვეითება, არტერიული ჰიპერტენზია და ადვილად შესაძლებელია დიაბეტთან დაკავშირებით. წარმოიდგინეთ პრედიაბეტის დროს ვიტამინი D მიცემით, დიდი დოზების მიცემით, თანამედროვე პრეპარატების მიცემით, კი დადგენით არის თუ არა შემცველობა დივიტამინ D-ს ორგანიზმში დაბალი, ამის შემდეგ ცოდნე სპეციალისტი დაუნიშნავს იმ დოზას, რომელიც საჭიროა, იმ პრეპარატს, რომელიც ერთი თვის განმავლობაში ამ დეფიციტს შეავსებს. და ახლა გამოვიდა ახალი პრეპარატები, თქვა, ადრე თუ იყო კაფსულები, ტაბლეტები, ხსნარი, ახლა გამოვიდა აეროზოლი და ისეთი კომპაქტური დოზა არის, თქვა, ერთ შესხულებაში. ენის ქვეშ ხდება შესრულება ამ პრეპარატის, ან ლოყის მარჯვენა ან მარცხენა მხარეზე ენის ქვეშ. შესაძლებელია ეს 250 დოზა არის, ერთი შესრულება არის 2000 საერთაშორისო ერთეულისთვის. და თან შეიძლება ატაროს, ოჯახმა შეიძლება გამოიყენოს კოლექტიურად, თავსახურის გარეცხვა შეიძლება და ამის საშუალებით ის კანთან ბუნებრივი კონტაქტი არ არის. ხელსაწყომ. უბრალოდ თანამედროვე პლასმასისგან გაკეთებული ხელსაწყოარი და ადვილი სატარებელიც არის, მსუბუქია და ყველაფერი. ძილის დარღვევებით დაკავშირებულია და რეგულაცია შეიძლება ვიტამინ D-ს დეფიციტით. დადგენის საშუალებით და შემდეგ უნადობის საშუალებით. თვალის დაზიანებებით ასევე მაკულალური დეგენერაცია, სიმსუქნე, ოსტეოპოროზი, აი პირის ღრუს დაავადებები, პარადონტიტიც შესაძლებელია, რომ ვიტამინ D-ს დეფიციტთან იყოს დაკავშირებული. პრეეკლამსია, ეს ორსული ქალების ასე ვთქვათ, ის არის სისუსტე, რემატოიდული ართრიტი, შიზოფრენია, სეპტიცემია, ტუბერკულოზი, ასევე ეს დაავადება, რომელიც საქართველოში იმუნოლოგიის თვალსაზრისით, კონტროლის თვალსაზრისით ყველაზე თანამედროვე დონეზეა და ნაადრევი მენოპაუზა, ანუ ქალების რეპროდუქციული ფუნქციის ადრე დაბერება. აუცილებელი არის, რომ ღრმა კვლევა იყოს ჩატარებული ამ ვიტამინ D-სთან დაკავშირებით, მსოფლიო მასშტაბით გრძელდება ამასთან დაკავშირებით და ეს ვიტამინი D-ს დეფიციტიც ასევე დაკავშირებულია რეპროდუქციულ ფუნქციასთან. ქალებში D-ვიტამინის დეფიციტი ასოცირებულია რეპროდუქციული ფუნქციის ფოლიკულოგენეზის დარღვევასთან, გესტაციურ შაქრიან დიაბეტთან, ორსულობის დიაბეტთან, ენდომეტრიოზთან,
ენდომეტრიოზით ან სერიოზული დაავადება, რომელიც იწვევს ქალის ქრონიკულ დაავადება არის ესა და მოვლა შეიძლება დროზე. დიაგნოზის დასმის პირველი ადგილი არის. და პრეენდომეტრიოზას სვამენ ამის დიაგნოზს ჩვენი გინეკოლოგები. პოლიცისტური სინდრომი, ასევე ენდოკრინოლოგების და გინეკოლოგების სფერო არის და ინვიტრო განაყოფიერების ასევე სპეციალისტები ყავს რეპროდუქტოლოგები, რეპროდუქტოლოგები, რომელთაც ბუნებრივი პროგრამაში აქვთ, მე ფიქრობ, ვიტამინი D-ს სკრინინგი და თუ ვიტამინი D-ს დეფიციტია, შესაძლებელია ეს იყოს წარუმატებლობის ნიშანი. წარუმატებლობის, ასე ვთქვათ, მიზეზი. ორსულ ქალებში აღმოჩენილია კავშირი D-ვიტამინის უკმარისობასა და პრეეკლამსიის, ასევე ნაადრევი მშობიარობის რისკების დაშორის. ბუნებრივია ნაადრევი მშობიარობა არის ცუდი ნაყოფისათვის, ის განუვითარებელი არის და შესაძლებელია შემდეგში მთელი რიგი დაავადებები ამოაჩნდეს მას ახალშობილს, რომელიც არ არის სასურველი, ამიტომ სულაც არ არის ნაადრევი მშობიარობა ეს რისკის გაზრდა. მამაკაცებში ქოლიკალციფერული მოქმედებს სპერმატოგენეზზე, სპერმის მობილობაზე და ბუნებრივია ეს რეპროდუქციულ მედიცინაში ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრი გახდა. D-ვიტამინი ასოცირებულია საერთო ქოლესტერინის, ტრიგლიცერიდების მაღალ დონესთან, ინსულინ რეზისტენტობის განვითარებასთან. D-ვიტამინის დეფიციტი მენოპაუზალურ ქალებში ასოცირებულია მეტაბოლურ სინდრომთან. ანუ იმ კლასტერთან, რომელიც მოიცავს ჰიპერტენზიას, ჰიპერტრიგლიცერიდემიას, ინტოლერანტობას გლუკოზის მიმართ და ასევე შესაძლებელია კიდე სხვა პარამეტრებიც იყოს. D-ვიტამინის კერძოდ სიმსუქნე. სიმსუქნის, ოსტეოპოროზის, მალაბსორბციის სინდრომების დროს უნდა მოხდეს D-ვიტამინის დეფიციტის სკრინინგი და დანამატის სახით ადეკვატური რაოდენობით მიღება. ეს პრინციპში D-ვიტამინი უნდა განისაზღვროს, როგორც ჩვენთან თქვათ ბავშვების პანსიონატებში, სადაც სოციალურად დაუცველი ბავშვები არიან, ზოგი ბავშვი უდედმამოდ იზრდება, მოგესალებათ საქართველოში ნახევარ მილიონზე მეტი ტოლვილი იყო ზოგი ბავშვი დარჩა უპატრონოდ შოურების გარეშე და მათში უნდა განისაზღვროს, ეს სახელმწიფომ უნდა აიღოს ჯანდაცვის სამინისტროს აქ სოციალური სექტორი დაუცველი ხალხი, სოციალურად დაუცველი ხალხი და ამათში უნდა იყოს სკრინინგი ჩატარდეს, რომ ამ ბავშვების ადრეულ პერიოდშივე განსაზღვროთ ვიტამინის D-ს დეფიციტი, ეს მრავალპროფილური პროფილაქტიკა იქნება. მრავალპროფილური იმხრივ, რომ ხედავთ, ინფექციური დაავადებებიც შემცირდება, ქრონიკული დაავადებებიც შემცირდება, როგორც კარდიოლოგიური, ასევე კანცერი, ასევე მეტაბოლური და ენდოკრინული. ახლა თქვენ ეს ციფრი ყველა გადაცემაში მევიძახი, რომ 527 მილიონია დიაბეტიანი ავადმყოფი 21 წლის დეკემბრის მონაცემით და გაიზარდა 74 მილიონით 19 წელთან შედარებით, 2 წელიწადში. ასეთი რეკორდული გაზრდა 2 წელიწადში არ ყოფილა. ახლა წარმოიდგინეთ, რომ მე დავიწყე მოღვაწეობა ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც იყო მსოფლიოში 50 მილიონი დიაბეტიანი პაციენტი. 50 მილიონი. ეს იყო 70-იანი წლების ბოლო. ევროპაში D-ვიტამინის დეფიციტი შესაძლებელია იყოს, აი, შესაძლებელია თუ. კონცენტრაცია 70 მილიმოლზე დაბლა აბსოლუტურად მაღალია, განსაკუთრებით ჩრდილოეთში და დიდ ქალაქებში, სადაც დაბინძურება ძალიან მაღალია. ანუ გარემოკავშირებთან არც არ დაკავშირებული, ხედავთ? და სახრიანი დიაბეტი ძირითადად არის დაავადება განვითარებადი ქვეყნების, თუმცა განვითარებულ ქვეყნებშიც არის. იქ არ კრებულობს განვითარებულ ქვეყანაში, არც ერთი ქვეყანა არ არის, სადაც არ კრებულობდეს. პირველ ადგილზეა ჩინეთი, მეორეზე ინდოეთი, მესამეზე პაკისტანი, მეოთხეზე ამერიკის შეერთებული შტატები. რატომ? იმიტომ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ასევე არის ღარიბი მოსახლეობა. ვინ არიან ესენი? ესენი არიან აფროამერიკელები, მექსიკელები წარმოშობით, ყავისფერი კანი აქვთ, ინდოელები, ინდიელები და ახალი ემიგრაცია აღმოსავლეთ ევროპიდან. მათ ამ კანისფერის და გენეტიკური სპეციფიკურობის გარდა აქვთ სოციალურად ნაკლები დაცვა, სოციალურ-ეკონომიკური, კულტურული დონის დაბალი განვითარება, უმაღლესი განათლება არ აქვთ მათ, საუბედუროდ
რადგანაც მათ არ აქვთ სოციალური დაცვა, დაზღვევა არ აქვთ მათ, ამიტომ მათ უჭირთ გადახდა. კულტურაც არ აქვთ, ასევე ცოდნა არ აქვთ ენის და ყველაზე ხშირია არა მარტო დიაბეტი, არამედ დიაბეტის გართულებები ისეთი როგორც არის სიბრმავე და ქვედაკიდურების ამპუტაცია. ხანდაზმული ასაკი პირებსაც ემუქრებათ, იცით ეს მდგომარეობა, ამიტომ საჭიროა რომ დროზე მოუყარო და ხანდაზმულ პირებშიც ასევე სკრინინგი იყოს საქართველოში, რომ ხანდაზმულ ასაკს პენსიონერებს ყველას გაუკეთეს ანალიზი, რომ შევაფასოთ, დაუნიშნოთ უნალობა, ადვილად მისაღები პრეპარატები, მაღალ ეფექტურობი დაუნიშნოთ, რაც ვიცით, ის ცოდნა გამოვიყენოთ ჩვენ ამასათვის. ჯამთელ პოპულაციასთან შედარებით ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტებს აქვს დაბალი ვიტამინი D და განსაკუთრებით ქალებში არის. ამიტომ ჩვენ ეს უნდა შევავსოთ და განსაკუთრებით ქალებში შესაძლებელია ოსტეოპოროსაც უწყობთ ხელს და ამ პროტექციას ჩვენ მოვსპობთ იმით, დროული კონტროლით და დროული ჩარევით. არაფერი სიძნელი ამაში არ არის. ერთი არის უბრალოდ მომდომება, პროგრამის ჩადება, იმიტომ რომ ქალაქ თბილისს აქვს კანცერის სხვადასხვა ორგანოს კიბოს სკრინინგი და ფიქრობ, ძირითადად ავადმყოფები კმაყოფილები არიან ამასთან დაკავშირებით. განსაკუთრებით ისინი, ვისაც დროზე აღმოაჩნდებათ ვიტამინ D-ს დეფიციტი ან რავმენიმე მარკერი დაკავშირებული კანცერთან, და სერიოზულად შეუწყობთ ხელს ამას და ეს გრადაცია ბავშვებში რამდენია ნორმა, რამდენია ნაკლები, ყველასათვის ცნობილი არის. პედიატრებმა იციან, თუ ვინმე დაჭირდება კონსულტაცია, ჩვენ ჩაუტარებთ კონსულტაციას, თუ ვინმე კერძო პირს დაჭირდება ასევე განსაზღვრა, რა დოზით მიიღოს, რა პრეპარატები მიიღოს, რომელი პრეპარატია კარგი, ყველაფერს ამას ჩვენ კონსულტაციას ჩაუტარებთ. ამასთან დაკავშირებით და ვიცით ამის საკითხვა, ვიცით სხვადასხვა ფერის კანის მქონე ხალხის ასევე დიაგნოსტიკა, სპეციფიკა და ვიცით რაც მთავარია თანამედროვე პრეპარატები და მოგეხსენებათ ეს თემა საერთოდ ვიტამინი D წარმოდგინეთ 96 წლის წინ მიიღო ნობელის პრემია ქიმიკოსმა რეინოლდსმა. დღესაც აქტუალურია ეს. ამით ერთი ის დააფასეს იმისათვის, რომ იშრომა გააკეთა იმ დროს აღმოაჩინა რიგით მეოთხე ვიტამინი D. დღეს უსვ ამოცანებია. წარმოიდგინე და რეინოლდსი ქიმიკოსი იყო და რაც გააკეთებდა იმის პროგნოზს, რომ ვიტამინი D აი ესეთი სოციალურ დაავადებებში, ქრონიკულ დაავადებებში, ასევე ამ წავე დაავადებების სფეროში ასეთ მნიშვნელოვან ადგილს დაიფარებდა. მე ფიქრობ ხასიათზე მოგიყვანეთ იმ მხრივ, რომ ვიტამინი D-ს განსაზღვრა შეგვიძლია, ვიტამინი D-ს პრეპარატებთან დაკავშირებით, სამკურნალო პრეპარატებთან დაკავშირებით საქართველოში პრობლემა არ არის, დეფიციტი არ არის. ბუნებრივია, ყველა შეუძლია სხვადასხვა პრეპარატი დანიშნოს, მაგრამ ჩვენ როგორც მოთავე ორგანიზაცია ამ სფეროს თემატიკაში ვიტამინ D-სთან დაკავშირებით სოფლიო კონგრესებზე მიღებული ცოდნა გვაქვს, ლიტერატურა გვაქვს, თანამედროვე ჯილდოს სახით მიღებული გვაქვს მონოგრაფიებიც, ასევე თანამედროვე მონოგრაფიები ვიტამინ D-ს დეფიციტთან დაკავშირებით, ყველაფრის საქმის ქვეშ ვართ. ვინ რას აკეთებს, რა იქნება მოსაუბნები, ერთად ნახავთ ჩვენ და ერთად დავძლებთ ამ სიტუაციას. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, დღევანდელი გადაცემა ამით დამთავრდა. მოვალ შეხვედრამდე, ძვირფასო ქართული ტივის ტელემაყურებლებო, მადლობთ.